მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. 29 სექტემბერს მსოფლიოში გულის საერთაშორისო დღე აღინიშნება. სწორედ ამ დღის მიზანია მოსახლეობაში ცნობიერების ამაღლება და პრევენციის გზებზე საუბარი. ჩვენც რა თქმა უნდა უერთდებით ამ მოწოდებას და ამ დღეს და კიდევ ერთხელ შევეცდებით ჩვენი მსმენელისთვის და მაყურებლისთვის მივაწოდოთ მათი ინფორმაცია გულის დაავადებების შესახებ, ზოგადად პრევენციის გზებზე, სიმპტომატიკაზე და ასე შემდეგ. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს ახალციხის რეფერალური ჰოსპიტლის ექიმი კარდიოლოგი ლეილა ასატურიანი. მოგესალმებით, ქალბატონო ლეილა, და მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობით. მოგესალმებით, მადლობა რომ მომიწვიეთ ამ გადაცემაში. ქალბატონო ლეილა, თავდაპირველად რომ ვისაუბროთ, ზოგადად გულის პრობლემა ასეთი საკმაოდ გავრცელებული არის და თქვენ რომ გვითხრათ ასე თქვათ მისი სტატისტიკის შესახებ, რამდენად გავრცელებული და რამდენად ხშირი პრობლემა არის ზოგადად გულის დაავადებები, როგორც თქვა, ჩვენს ქვეყანაში, მსოფლიოში და ჩვენს რეგიონშიც. დიახ, ზოგადად გულ-სისხლძარღვთა პათოლოგიები არის ძალიან გავრცელებული, შეიძლება ითქვას ერთ-ერთ პირველ ადგილზე არის მთელ მსოფლიოში. როგორც ეგეთი სტატისტიკით, ამერიკაში 100,000-მდე ადამიანი იღუპება უეცარი კარდიული სიკვდილით. ეს არის საკმაოდ ესეთი რიცხვი ესეთ დალაგებულ და ჯანდაცვით დალაგებულ ქვეყანაში, როგორიცაა ამერიკა. როგორც ეგეთი სტატისტიკა საქართველოში არ არსებობს, მაგრამ მომართვიანობით და იმ ნოზოლოგიებით რა დაავადებებითაც მოგმართავენ ჩვენ პაციენტები, საკმაოდ გავრცელებულია საქართველოში, შეგვიძლია ვთქვათ საკუთარი გამოცდილებიდანაც. და ეს რიცხვი მატულობს ყოველ წელიწადს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ამას თან დაერთო პლუს კიდევ პოსტკოვიდ და პანდემია, რაც ართულებს ამ გულის პათოლოგიებს და გახდა ძალიან ახალგაზრდა. მე პაციენტი ყავს, რომელიც 25 წლის ასაკში არის და მას გადატანილი აქვს მიოკარდიომის ინფარქტი. ასე რომ ძალიან გაახალგაზრდა გულის პათოლოგიები და აი ამიტომ მას ხაზულად ერთ-ერთი პირველია, როგორც აღნიშნეს თქვენ სოფლიოში ამ გულ-სისხლძარღვთა დაავადებები. და ალბათ ყველა საინტერესებს, ანუ მიზეზი, ბევრი დაავადება არა თქმა უნდა გულ-სისხლძარღვთა დაავადებები, ძალიან ბევრია, მაგრამ ზოგადად აი გამომწვევი მიზეზი რა არის გულის დაავადებების? თავდაპირველი მიზეზი არის სისხლძარღვების ათეროსკლეროზი, ეს ესეთი ანუ სისხლძარღვების დახშობა, ეს იქნება თრომბით თუ ათეროსკლეროზული ფოლაქით, და სისხლძარღვების დაზიანება, რაც შემდგომში იწვევს სისხლის მიმოქცევის დარღვევას და გულის იშემიას. Ну, ყველაზე გავრცელებულია გულის იშემიური დაავადება, ეს არის ყველა იმ დაავადებებიდან, რაც კარდიოლოგიაში ჩვენ გვხვდება. და ხან თქვენ ყველაზე მეტად ასე თქვა გულის დაავადებები და მომართვენება ეშემიური დაავადებებს. გულის ეშემიური დაავადებით, ხო, რომლის გამომწვევი არის სისხლძარღვების ათეროსკლეროზი. ზოგადად გულის დაავადებების გამომწვევი მიზეზი შეიძლება ჩაითვალოს გარემო პირობები, კვება, ანაი რამე ასეთი რამე თუ შეიძლება იყოს თქვათ მისი გამომწვევი მიზეზი. რა თქმა უნდა, თავდაპირველად ცხოვრების წესი არის ძალიან მნიშვნელოვანი. გულ-სისხლძარღვთა პათოლოგიებში კვება და შემდგომ განვითარებული ათეროსკლეროზი, გარე ფაქტორები, ხო, ასაკი და ნუ ბევრი ფაქტორია, რაც მოქმედებს აი ამ ყველა მიზეზზე. გასაგებია. ძირითადად აი რა სიმპტომები ახასიათებს გულის პრობლემებს? შეიძლება რაღაცა კონკრეტულს აქვს, რაღაც თავისი სიმპტომატიკა, მაგრამ მაინც ისე გამოკვეთილად, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება პაციენტმა გულის დაავადება, თქვათ, როდის იწყებს გააქტიურებას დაავადებები? Ну, артериული წნევის ცვალებადობა ხშირი, ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება, ადვილად დაღლა, თუ ხედავთ, როდესაც ხდება გულის რითმის დარღვევები, ან რაიმე ჭვლეტა და ტკივილი გულმკერდის არეში, ეს არის ძირითადი სიმპტომატიკა, რასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება. რაიმე უჩვეულო, რაც კი გულთან კავშირში არის, უკვე უნდა იყოს მიზეზი იმისა, რომ პაციენტმა მიმართოს ექიმს, თუმდაც ნუჯერ ოჯახის ექიმს, ან კიდევ კარდიოლოგს.
ბატონო, აი უკვე ვთქვათ, მიხვდა პაციენტი, უნდა მოვიდეს იქ ვთქვათ, ან თავიდან ოჯახის ექიმი ჩართო, შემდეგ უკვე კარდიოლოგი და როგორ ხდება დიაგნოსტიკა, ანუ დადგენა, ასე ვთქვათ, მედიკამენტურია თუ ეს აპარატურად ჩარევით, როგორ არის დაავადების დადგენა? რეფერალურ კლინიკაში, ახალციხის რეფერალურ ევექსის ჰოსპიტალში არის ყველანაირი გამოკვლევა, რომლითაც შესაძლებელია გულის პათოლოგიების დადგენა, დაწყებული ელემენტარული ელექტროკარდიოგრაფიის გადაღებით. ესე ხდება, რომ პაციენტი მომართავს ოჯახის ექიმს ჩივილებით, ან კიდევ პირდაპირ კარდიოლოგს. როდესაც ვისმენთ მის ანამნეს და უკვე შევაფასებთ პაციენტს მისი რისკფაქტორებიდან გამომდინარე და მისი თანხლები დაავადებების შემდეგ, კეთდება ესეთი გამოკვლევები, როგორიც არის გულის ულტრასონოგრაფია, ანუ ეს არის გულის გადაღება, ესე რომ ვთქვათ ხო მარტივად, შეფასება სარქველების, შეფასება გულის კუმშვადობის, განდევნის ფრაქციის, სისხლის გადასროლის და შესაძლებელია კიდევ ჩვენ კარდიოლოგიურ კაბინეტში კეთდება 24 საათიანი ჰოლტერის მონიტორინგი. ეს არის ესეთი გამოკვლევა, როდესაც უცნობი ეტიოლოგიის არითმიები არსებობს, თუმდაც მისი დაფიქსირება, როდესაც ერთჯერადად ექიმთან ვიზიტის დროს ვერ ხერხდება, 24 საათი შესაძლებელია აპარატი იყოს დამაგრებული პაციენტზე და შემდეგ გაიშიფროს და გამოვლინდეს რაიმე ტიპის არითმია, თუ ესეთი არსებობს. არითმიები დგინდება მაგ აპარატურით კონკრეტულად თუ სხვა? დიახ, არითმიები დგინდება მაგ აპარატურით, ხდება კარდიოგრამის ჩაწერა 24 საათის განმავლობაში, როდესაც პაციენტს აქვს ფიზიკური დატვირთვაც ღამის საათებში მოსვენებულ მდგომარეობაში და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან ინფორმატიული, ესეც კეთდება ჩვენთან და კიდევ 24 საათიანის გარდა არის დატვირთვის სტრეს ტესტი, როდესაც ვტვირთავთ პაციენტს, საკმაოდ ისეთი დატვირთვა გულზე, არ შეიძლება რომ გამოგვეპაროს გულის შემიური დაავადება, აი ამ გამოკვლევების შედეგად სწორი და 100%-იანი დიაგნოსტირება ხდება გულის პათოლოგიების და ეს ყველაფერი შესაძლებელია. რაც შეეხება ინტერვენციულ თერაპიას, უკვე გარდა მედიკამენტოზურისა, მოგეხსენებათ რომ არსებობს უკვე ინტერვენციული, ანუ სისხლძარღვებს ნახულობენ სელექტიური კორონაროგრაფიით. ეს ჯერჯერობით არის ახალციხეში, ბოდიში თბილისში, ანუ ახალციხეში ჯერჯერობით არ არის, მაგრამ მომავალში შეიძლება იყოს ესეც და არის ესეთი გეგმა, რომ შესაძლებელია ჩვენთანაც იყოს. ანუ შესაძლებელია გადამისამართება ამ პაციენტების უფრო ვიწრო სპეციალისტთან თბილისში, ისევ ჩვენი ევექსის ჰოსპიტლებში. ძალიან კარგი, ანუ ასე თქვა, დახჭურული ვართ ყველანაირად, თუ რაიმე პრობლემა იქნება გულთან დაკავშირებით. და აი შეგვიძლია გამოყოთ რისკ ჯგუფები, მაგალითად, აი ვინ შეიძლება შედიოდეს, ვინც ყურადღება უნდა მიაქციოს უფრო მეტად. ეხა შეიძლება ესე ყოველას არ ქონდეს ისე გამახვილებული, მაგრამ ვინც მაგალითად სულ მუდმივ კონტროლში უნდა იყოს რაღაცა, თქვა, რისკ ჯგუფის გამო. რისკ ჯგუფი არიან მამაკაცები 40 წლიდან 65 წლამდე, ну თუმცა უფრო ახალგაზრდებიც თუ აქვთ რაიმე ჩივილები და თანხლები დაავადებებით, შაქრიანი დიაბეტით, არიან სერიოზული რისკის ჯგუფი მწევლები ასევე და ვისაც აქვს დამძიმებული ანამნეზი, ანუ მემკვიდრეობაში რაიმე გულ-სისხლძარღვთა პათოლოგიები არსებობს, ხო, იქ დედმამა სახლონათესავებს, უნდა მიაქციონ ყურადღება და ნუ ზედმეტი წონა სიმსუქნე, ეს სერიოზული რისკია გულის პათოლოგიების, ამიტომ თუ პაციენტს აქვს სიმსუქნე და აწუხებს უკვე გული, აუცილებლად უნდა მიაქციოს ყურადღება. აი რეკომენდირებული რამდენ ხანში ერთხელ, ერთქვათ, პრევენციის მიზნით რამდენ ხანში შეიძლება მიმართოს ან კარდიოლოგ
მოაქვს თქვათ კარდიოგრამის გადაღების ან თუნდაც გულის ექოსკოპია ხარ სხვადასხვა რაღაცები რეკომენდაცია ასეთი რისკ ჯგუფებისთვის რამდენად როდესაც პაციენტს აქვს ჯამთელი ცხოვრების წესი და არ აწუხებს ესე და არა აქვს გამოვლენილი რაიმე სხვა პათოლოგიები წელიწადში ერთხელ პრევენციის სახით შესაძლებელია გაკეთდეს ის გამოკვლევები რაც მე ჩამოვთვალე და თუ არის რაიმე დაავადება და პაციენტი უკვე მკურნალობს ხო ნუ ჩვენ რეკომენდაციას ვაძლევთ რომ 3 თვეში ან 6 თვეში გააჩნია რომელი დაავადება არის და ამას ჩვენ რეკომენდაციას პაციენტს ვაძლევთ კი ბატონო თქვენ ისაუბრეთ თქვენს კლინიკაშიც რეფერალ ჰოსპიტალში ჩვენთან ახალციხეში თქვათ რამდენი თქვათ გამოსაკვლევი აპარატურა არსებობს გულის აი თუ არსებობს რაიმე პროგრამა რითაც შეიძლება თქვათ ისარგებლონ გულის დაავადების მქონე ადამიანებმა რაიმე ისეთი თქვათ სადაც უფასო ან რაღაც შეღავათიანია და ასევე მედიკამენტური თვალსაზრისითაც თუ არის ეს სახელმწიფო პროგრამა იქნება თუ სხვა რა შემთხვევაში შეიძლება გამოიყენოს ეს პაციენტმა თუნდაც თქვენთან მომართვიანობის დროს ჩვენი კლინიკა ჩართულია აქტიურად საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში და საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში შედის ბევრი ის გამოკვლევა რომელიც მე ვთქვი მათ შორის ლაბორატორიული კვლევა საკმაოდ ბევრი და ყველანაირი ლაბორატორიული კვლევა ანალიზები კეთდება ჩვენს კლინიკაში და უმეტესობა მისი შედის აი ამ საყოველთაო პროგრამაში შეიძლება ითქვას რომ სრულიად უფასოთ არის და კიდევ ძალიან კარგი პროგრამა არსებობს აი ამ უფასო პრეპარატების ქრონიკული პაციენტებისთვის და პენსიან რაღაცა ასაკიან პაციენტებისთვის საპენსიო ზღვარს მათ ეხებათ ეს დიახ და უმეტესობა იმ პრეპარატების რომლებიც საჭიროა ანუ კარდიოლოგიური მედიკამენტები არის ჩართული აი ამ უფასო პროგრამაში და ოჯახის ექიმებს აქვთ წდომა ჩვენს მათ შორის ვიწრო სპეციალისტებს და შესაძლებელია ამ პრეპარატების გამოწერა და ნებისმიერ აფთიაქში ამ პრეპარატების შეძენა სრულიად უფასოდ ანუ ანუ მაგისაც არა აქვს ასე თქვა აქამდე ინფორმაცია ან პენსიონერები ვინც არიან შეუძლოთ თქვენთან მოვიდნენ ოჯახის ექიმთან როგორც მივხვდით თქვა შეიძლება მივიდნენ ოჯახის ექიმთან და შეიძლება მოვიდნენ ჩემთან მაგას დიდი მნიშვნელობა არ აქვს და განსაცდოთ თქვენი მიშვეობით ჩემშნევა ჩემი დანიშნულებით შესაძლებელია რომ ჩაჯდნენ იმ უფასო პროგრამაში და მიიღონ სხვათა შორის ძალიან კარგი პრეპარატები ნუ ევროპული ხარისხის შედის აი იმ უფასო პროგრამაში გასაგებია აი ეთერის ბოლოს მინდა რომ შევაჯამოთ ჩვენ თავში აღნიშნეთ დღეს 29 სექტემბერს არის გულის მსოფლიო დღე და სწორედ ამ დღის მიზანი არის ცნობიერების ამაღლება და პრევენციის გზებზე საუბარი ჩვენ რომ შევაჯამოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა, როგორ შეიძლება ავირიდოთ თავიდან კი ჩამოვთვალოთ ბევრი ასე თქვათ საინტერესო პასუხი ქონდა თქვენგან. როგორ შეიძლება ავირიდოთ თავიდან გულის დაავადებები პრევენციის მიზნით რა შეიძლება გავაკეთოთ. და ამით შეგვიძლია შევაჯამოთ ჩვენ დღევანდელი ეთერს. ეს გულის დღეები გრძელდება 2 ოქტომბრამდე, არა მხოლოდ დღეს არის გულის დღე. ჩანიშნულია ამრავე სხვადასხვა ღონისძიება თბილისის მასშტაბით მათ შორის კონფერენციები. პირველი და ყველაზე მთავარი ეს არის აქტიური ცხოვრების წესი. ყველას ვურჩევ დღის განმავლობაში 3 კილომეტრი. როგორც ყველაზე ცოტა ფეხით სიარული ძალიან მნიშვნელოვანია. სხვა ფიზიკური აქტივობები, ნუ ვისთვისაც უკუჩვენება ამაზე არ არის. აუცილებლად უნდა იყოს მოწესრიგებული კვების რეჟიმი ცოტა ულუფებით და ხშირად დღის განმავლობაში ის რაც ქოლესტერინის შემცვლელია ესეთი კვება ხო მინიმუმამდე უნდა იყოს დაყვანილი
სითხის მიღება და წყლის მიღება დღის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანია გულისთვის და ქალბატონებისთვის და მამაკაცებისთვის სხვანაირად არის და ამის ახსნა და რჩევა ისედაც ყოველი დღე მიწევს მე ჩემ პაციენტებთან და იმ დაავადებების მკურნალობა თანხლები დაავადებების რაც შეიძლება მოქმედებდეს შემდგომში უკვე გულზე იმაზე აუცილებლად მისაქცევია ყურადღება და ნუ იქ სხვა სპეციალისტთან მისვლა თუნდაც კონტროლი თუნდაც ენდოკრინოლოგთან და ასე შემდეგ ეს არის ის ძირითადი ამით აუცილებთ ასე ვთქვათ იმ რისკებს რომ გულის და ამით ძალიან ვამცირებთ შესაძლებელია ისე მთელი ცხოვრება ვიცხოვროთ რომ გული ჩვენ არ შეგვაწუხებს თუ სწორად მივუდგებით აი ამ პრევენციას და ცხოვრების ჯანსაღ წესს დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ძალიან საინტერესო რჩევებისთვის რომ გამონახეთ და დაგვითმეთ ჩვენს ეთერში მობძანით ამ მნიშვნელოვან პრობლემაზე ვისაუბრეთ მე შევახსენებ ჩვენს მენეს რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ ზოგადად გული რადგან დღეს 29 სექტემბერს გულის მსოფლიო დღე აღინიშნება და გრძელდება 2 ოქტომბრამდე და ამ დღის მიზანია ცნობიერების ამაღლება მოსახლეობაში პრევენციის გზების გამონახვა და როგორ ავირიდოთ ასე ვთქვათ გულის დაავადებები თავიდან ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობდა ახალციხის რეფერალური ჰოსპიტლის კარდიოლოგი და ექიმი ლეილა ასატურიანი დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ქაბატონო ლეილა დაგემშვიდობთ მადლობა თქვენ ჯამთელობას გისურვებთ და გულის სიმშვიდეს მადლობა ძალიან დიდი და დღევანდელი დღის წლევანდელი წლის ასე ვთქვათ სლოგანია გული თითოეული გულისთვის დაგემშვიდობებით და ჩვენ მომავალ ხუთშაბათს უკვე ახალი თემით დაგიბრუნდებით ახალ სტუმართან ერთად ნახვამდის.